უკვე ვინასდებთ გურში, სადაც კიდევ ერთი პროცესი იწყება ამ წუთებში. აქ ჩემი ხმის სარჩელს განიხილავს გორის რაიონული სასამართლო არასამთავრობო ორგანიზაციების პლატფორმა. ადგილზე 14 უბნის ბათილობას ითხოვს. ლადო ბიჭაშვილი გვერდდება გორიდან პირდაპირ ეთერში. ეს დომა რამდენიმე წუთში დაიწყება. მოსამართლე არის ნინო გოგატიშვილი. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ის. გაიზიარებს თუ არა თეთრი წყარო სასამართლოს მოსამართლის მსგავსად არასამთავრობო სექტორის მოსაზრებებს და დააკმაყოფილებს თუ არა მათ სარჩელს ხმის ბათილობასთან დაკავშირებით თუ ამ შემთხვევაში სახელისუფლებო და მოსამართლეების დიდი ნაწილის და ამ შემთხვევაში სასამართლო კლანის პოზიციას აირჩევს ეს რამდენიმე რამდენიმე საათში გახდება, ალბათ 1 საათში უკვე ცნობილი, რაც შეეხება ეს არასამთავრობო სექტორის სადამკვირვებლო ორგანიზაცია 14 უბნის ბათილობას ითხოვს. ისინი ამბობენ, რომ რიგი დარღვევებით მიმდინარეობდა არჩევნების დღეს არჩევნები. მათგან კი მნიშვნელოვანწილად იყო ხმის ფარულობა დარღვეული, რაც შეეხება ამ კითხვებზე საპასუხოდ ჩვენ ვკითხეთ საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს, იყო თუ აიზიარებდა თუ არა ის არასამთავრობო სექტორის პოზიციას და მზად იყო თუ არა თეთრი წყაროს მსგავსად იმ ექსპერიმენტისთვის, რომელიც იქ მოსამართლემ ჩაატარა და თუ აღმოჩნდებოდა ხმის ფარულობის დარღვევა, მაშინ ამბობენ საოლქო საარჩევნო კომისიის წარმომადგენლები ამ შემთხვევაში ამბობენ, რომ ეს გადაწყვეტილება სასამართლომ უნდა მიიღოს და ისინი მზად არიან, რომ დაემორჩილონ მოსამართლის გადაწყვეტილებას. ეს კოსარტის ამბასადაოთ, რომ ნამდვილად ჟონავდა ბიბლიოთეკებზე მარკირების კვალი, ამიტომ თუ კი მოსამართლეს დასჭირდება ამ შეთანხმება, გამოვითხოვოთ ჩვენ აქ ვიქნებით, ნახოთ თვითონ უბნიდან მოტანილი ბიბლიოთეკები და ნახოთ, რომ ფარულობა არის დარღვეული. ფარულობა იყო მასობრივად დარღვეული, რაც არის ბათილობის საფუძველი, იმიტომ რომ ფარულობა არის ფუნდამენტი არჩევნების. ეს არ არის ერთ-ერთი პროცედურა, რომელიც შეიძლება რომ დაირღვეს, არ მოახდინოს გავლენა. ფარულობა იმ თავითვე გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა. მოთხოვნილი არის 2000-ზე მეტ უბანზე შედეგების ბათილობა, სულ არსებობს 3030 უბანი, შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს გამოიწვევს თავიდან არჩევნების ჩანიშვნას. პროცედურა სრული პროცედურების დაცვით მიმდინარეობდა. კაბინაში იყო ფარულობის პრინციპი დაცული და ბიულეტენი იყო მოთავსებული ჩარჩო ფორმაში. პარტიები არჩანდა. იქ კონვერტი იყო და სულ კონვერტში წარდებულიყო პარტიები, მაინც არჩანდა. პარტიების ჩამონათვალი არ იყო. გორის რაიონის სასამართლოში ძრო ჩაატარონ ექსპერიმენტი, მოიტანონ ელექტრონული მიცემი აპარატი და არ აღმოჩნდება, რომ ფარულობა არის და რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ და სრული პასუხისგებლობით ვაცხადებთ, რომ პარტიების ჩამონათვალი 18-ვე პარტია, არც ერთი სუბიექტი არ ჩანდა კონვერტის ბიულეტენის უკანა მხარეს. აბა რა ჩანდა ბიულეტენის უკანა? როგორც ამბობენ, შესაძლო ბიულეტენის უკანა მხარეს, ანუ მარკერის კვალი რომ ეყობოდა, იქ არ იყო არც ერთი პარტია მონიშნული. და არასამთავრობო სექტორის სარჩელი დააკმაყოფილა გუშინ. სამართლიანი არჩევნების სასარჩელო მოთხოვნა გაიზიარა ნაწილობრივ მოსამოგორის რაიონული სასამართლოს მოსამართლე ნინო გერგაულმაც და ბათილი ბიულეტინების ნაწილში ხელახალი გადათვლა მოითხოვა, რასაც ითხოვდა სადამკვირვებლო ორგანიზაცია. პროცესი ამ წუთებში უკვე დაიწყო. როგორც გითხარით, 1 საათის ფარგლებში გაერკვევა თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე დღეს შეტანილ სასარჩელო მოთხოვნებზე, რომელიც სადამკვირვებლო ორგანიზაცია და კოალიციამ ჩემახმამ შეიტანა.